ყოველი მას ვახასებდით მერიის მუშაობას და ყოველთვის ხელს უწევდით დადებითად აფაზე. აქამ თუ დადებითი იყო, ეხლა რატო გახდა უარყოფითი? აი ბოლომდე ვერ ვკითხე. ეხლა მეორე თემა. არ თქვენ წეგანაღნიშნავთ, რომ უარყოფითი რაც გახდა, ისინი მე ჩამოვყარა. თუ არა, მე ჩემთვის ეგ არ არის საერთოდ არც ერთი უარყოფითი, ძალიან მარტივი გადასაჭრელი თემა. ბაღის ბავშვი თუ აქ დადის, გადაიხადოს რაიონი მა და ჩეულებათი ძალიან მარტივად მოსაგარებელი. არა მარტო სკოლაში მუსიკალურში პრობლემა არა, ფულის გადახდის თემა არა, პრობლემა რა, მე რო ვკითხო. ეხლა მეორე თემა, თურმე რაიონი ინახავს თავისთან, ჩვენ ვერ ვინახავთ. ეხლა რაიონს უნდა ავეკიდოთ? ეხლა ზაზა მელიქიძე ზის იქ ლაპარაკობს, ვაიმე ქალაქი უნდა შემოგწეონ. ეხლა და ეგ გვაქვს შესანახი? ჯო მე გიხსარეთ რომ განვითარება ყველა ინვესტიცია უკვე ქალაქგარეთ მიიწევს. წავიდეს, რა პრობლემაა ჩვენ ვერ გავიდეთ? მე შემოსავლები არ მინდა ჩვენ. შემიდა ხო თავრობამ რა? იმათმა დაყვე, შეყვარდა ხო? ჩემი რაიონი შემასა იმათმა ხო ის ვერ გავიდეთ? ჩვენ რამე გვაყდება ამით? როგორ? ჩვენ რამე გვაყდება ამით ისე რომ ვიდა ტრანსპორტი გოდო ვითხოვოთ იქიდან თანხები მოიზიდოთ რომ იმიტომ რომ ის არის. აი ეს არის. აი მიზანი, რატო ჩვენი მიზანი არ არის ინვესტიცია? ანუ ეხა სოფელი დაიხოს ქალაქი. თქვათ ეგ არის მიზანი, რომ არაფერი აღარ უდა ცენტრალურ ბიუჯეტს მისცეს ქალაქს, აი მას გეტყვით მე, რომ ეხლა ჩვენ რას ვაუბრებთ, რომ 1-2-ზე მეტია? სად ორი ბიუჯეტი რაიონს რო და ქალაქს რო კონდა ცალკე და დღეს რაც საქმე კეთდება, გამიჯერეთ ხალხო რა, აი დღეს რაც საქმე კეთდება, ყველაფერი კეთდება ტრანსფერების ხარჯზე. ქალაქს რაც სიკეთე კეთდება, ვამბობ რა, ხო არ ვამბობ არ კეთდება, რა რაც კეთდება, ასფალტი კეთდება, ბევრი რაღაცა კეთდება. ჩათვალეთ რაიონის გაერთიანებით აღარაფერი აღარ გაკეთდება ქალაქში. როგორ? აი თქვენ საფრთხეს რა შეხედავთ ამ შემთხვევაში? თქვენ ვერ ხედავთ? პირადად მე საფრთხეს ვერ ხედავ. ვერ ხედავ, იმიტომ რომ არ აანალიზებ და ისე იმასობ. რა თქვა ფიქრობთ რომ არ ვანალიზებ? აბა თუ ანალიზებს, მითხარი 1 მეტია თუ 2? ერთი ბიუჯეტი აქვს, აქვს ახალი შედაობაზეა საქმე და არც იმაზე შეიძლება ორი იყოს და უმოქმედო იყოს და ერთი იყოს და მოქმედო იყოს. მართვაზეა დამოკიდებული. არა, მაგას გეუბნები. ერთი მეტი და ორი ეს მათემატიკა ყველამ კარგად იცის რომ ორი იცით მერე გეუბნით რა. ეს შეიძლება, ის აღარ მოხდება. თქვენ ყოველდღე მე უნდა გიპასუხოთ რა. აქ არის სწორებძანე თქვენ რომ მართვაზეა საქმე, ხო? თავარია მართველი იყოს ესეთი რომელიც არის კარგი მენეჯერი. როგორი კარგი მენეჯერიც არ უნდა იყოს თუ ფული არ აქვს? აი როგორ გინდა განავითარო და რა გინდა გააკეთო? ეხლა შეიძლება კაიტვინიცგა კარგი ზა ფული არ აქვს. რატო არ აქვს? ეს ფული დამიჯერეთ, აგერ გეუბნებით. დღეს არის ახალციხისთვის ისტორიული დღე. ფაქტიურად ახალციხის ქალაქ ახალციხის საგრებულო მიმართავს ცენტრალურ ხელისუფლებას რომ დაშალეთ მერია, დაშალეთ ქალაქის საგრებულო და გააერთიანეთ, გააკეთეთ ერთი საგრებულო. ნუ ეს მუნიციპალიტეტის საგრებულო და გეტყვით, აი რა მოხდება? ამას ბევრამე მითქია და შესრულებულა კიდევაც რა და ესეც შესრულდება დამიჯერეთ. ეხლა გვაქვს ორივეს ერთად ბიუჯეტი სადღაც 23 მილიონამდე, ხო? 20 მილიონი იყოს. ერთი წლის მერე აგერა ვარ და არსადარწავავ და არც იმას აღში ვარ თუ არა. ერთი წლის მერე ახალციხის მთლიანად ქალაქსაც და სოფელსაც 12 მილიონზე მეტი ბიუჯეტი თუ კონდეს საერთოდ ამ ქალაქში გავლელი აღარა ვარ რა. ბიუჯეტზე ლაპარაკობდი, ბიუჯეტზე ვილაპარაკობ. მართებაზე ვარ შეკრებილი, რას ვიცი? ბიუჯეტზე ვარ. შენ სამი წელი და პრივილეგი ჯექია ხა. სამი წელი და პრივილეგი ჯექია. ბევრი რამე არ მოძუს ახლა. რეფორმა გასაკეთებს. რეფორმა რო ჩატარდეს, რეფორმა შიგნით უნდა ჩატარდეს. ის კი არა დაშალო მერია და საგრაულო. მაგას რაღაც მე თუ კითხავ. ბიუჯეტი აღარ იქნება, ის განაღერდება, ის განაღერდება. ერთი ყველა რაზე ლაპარაკობთ ხო? როგორც დავს რაც განახევდება, ის განახევდება, ის აღარ იქნება. საიდან არ იქნება? მე როთა ერთი. საიდან არ იქნება და როგორც ეს ფარს საიდანის შეკმედი და შენ და ჩემი თანება შეკმედი და მეერჭული იქნება ეს აიბები და სამ დარესულები ყავდა დასაქმებული, ჩვენზე იყო დამოკიდებული, ჩემზე ხო არ იყო დამოკიდებული და ყველაფერზე რომ ხელს წევდით იქ რაფია იმის ბომჟების სახლებზე და იმაზე არ იყო ტყუილი, ეხლა იმ ხელებს გარდა შენაცი, ეხლა და შენ თავი შემოიტანე პროექტი. რა ძლიერ სტუმრი შეიძლება. რა არის ეს ბილიათი ეხლა ისე?